აღდისაბადრულო პოლიციას ახალი ავტომანქანები გადაეცა. მანქანების გადაცემის ცერემონიას შინაგან საქმეთა მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი პირადად დაესწრო. მისი განმარტებით შინაგან საქმეთა სამინისტრო ახალსამართლებრივ სივრცეს ქმნის, რომელშიც პოლიციის და საზოგადოების ურთიერთობა დასავლურ სტანდარტს ეფუძნება. ახლით რამდენიმე რაიონს დაემატა ახალი საპატრულო ეკიპაჟები, ძველი ავტომანქანები შეიცვალა. ახლით ახალი საპატრულო ეკიპაჟები აღიჭურვა გაუმჯობესებული თანამედროვე დიზაინით. უახლოეს მომავალში რეგიონის მთელი მოსახლეობისთვის საპატრულო პოლიციის სერვისი ხელმისაწვდომი იქნება კახეთის ყველაზე მოშორებულ ადგილებშიც კი. მანქანების გადაცემის ცერემონიაზე ირაკლი ღარიბაშვილმა აგვისტოს 20-ზე ცისაუბრა მინისტრი. დარწმუნებულია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო გაერთიანებული საქართველოს საზღვრის არეალში წესრიგის დამყარებას შეძლებს.